შაბათს 3 საათზე კონკრეტულად შეხვდებიან ის პიროვნებები, რომლებსაც უშუალოდ ეს პრობლემა ანუ აბარიათ. ასე რომ ჩვენ დაველოდებით ხუთშაბათს 3 საათზე იქნება სტუდენტების შეხვედრა და შიგნით ადმინისტრაციაში იმ პიროვნებებთან, რომლებიც უშუალოდ განათლების სისტემას კურირებენ და ჩვენ გვაქვს იმის იმედი, რომ ეს ერთწილად სამუდამოდ 10,000ობით სტუდენტი აღარ იქნება სხვადასხვა ანუ გატლილი და ერთხელ და სამუდამოდ ის პრობლემები, რომელიც განათლების ზოგადად სისტემას ეხება, ჩვენს ქვეყანაში მოგვარებული იქნება. ასევე, როგორც მოგეხსენება, ჩვენი ერთ-ერთი პრობლემა არის ის მაღალი გადასახადი, რომელიც არის 2250 და არსებული განათლების ბრჭყალებში რეფორმებს არ შეესაბამება, რომელიც განათლების სამინისტრო ახორციელებს და ჩვენ მიგვაჩნია, რომ აუცილებელია, რომ სახელმწიფომ იზრუნოს ჩვენ სწავლა განათლებაზე.